გუშინ საღამოს თათია ჩაფიჭაძემ გადაიბარა ჩვენგან ესტაპეტა ფინტეკ კონფერენცია გიფტის და სტარტაპსთან დაკავშირებით, რაზედაც რამდენიმე დღის წინ. მას მიძლობდი და ამ სტუდიაში მე და ანა ლაპიაშვილი ფორუმის დამფუძნებელ მესვეურებს ჯილ და ვალა მებანოიძეებს. საინტერესოა ის ვიდეო ისტორია, ჩანახატი, რომელიც თათია მოგვიმზადა ამ თემას და მოდი ერთად ნახოთ, როგორ დაისტარტა ფინტეკ კონფერენცია გიფტი. გიფტმა პარტნიორებთან ერთად ღია ფინანსური ეკოსისტემის შესახებ ფორუმი გამართა. ღონისძიება საქართველოს ბანკთან და სტარტაპ გრაინდთან ერთად საქართველოს ეროვნული ბანკის მხარდაჭერით ჩატარდა. მაშინ მონაწილეობას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან 30 სპიკერი იღებდა. ფორუმზე განიხილეს ფინტეკის გლობალური პოლიტიკა, სხვადასხვა ქვეყნებში არსებული პრაქტიკა, ციფრული ბანკების ლიცენზირების თვალსაზრისით განვითარების ეტაპები და ამ პროცესში საქართველოს საჭიროებები. საქართველოს საბანკო სისტემა ტრადიციულად არის ბოლო 30 წლის განმავლობაში ყველაზე განვითარებული ინდუსტრია, შეიძლება თამამად ითქვას, და ასევე რეგიონის მასშტაბით კარგად გამოიყურება ახალი ტექნოლოგიების და პროცესების გაციფრულობის თვალსაზრისით. ამ თვალსაზრისით კარგი საფუძველი არის ტრადიციების ჩაყრილი. ეხლა ზოგადად მსოფლიოში ის ეტაპი არის, როდესაც თვითონ ფინტეკის ინდუსტრია მიდის ინტერნეტიზაციისკენ და ღიაობისკენ, რეალურად ღია ფინანსური ეკოსისტემისკენ. აქედან გამომდინარე, აუცილებელი გახდა ბევრი სხვადასხვა სტეიკჰოლდერის ჩართვა ამ პროცესში, დაწყებული რეგულატორებიდან დამთავრებული სტარტაპებით. ფორუმ საქართველოს ეროვნული ბანკის ვიცე-პრეზიდენტი პაპუნა ლეჟევა ესწრებოდა, რომელმაც ფინტექთან მიმართებით საქართველოს მიერ განვლილი გზა მიმოიხილა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. მოხსენებლებს შორის იყვნენ ასევე ფილიპინებისა და ტაივანის ცენტრალური ბანკის დირექტორის მოადგილეები, რომელმაც ფინანსური ტექნოლოგიების განვითარებისთვის თამამი ნაბიჯების გადადგმაზე და ამ პროცესში არსებული რისკების დაბალანსებაზე იმსჯელეს. ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან საინტერესოა ეს, იმიტომ რომ აი ეს სფერო ჩვენ ქვეყანაში ახლა იყიდებს ფეხს და მათთვის განსაკუთრებით ვინც გლობალურ ბაზარზე აპირებს გატანას თავის პროდუქტის, ბევრი საინტერესო კონტაქტი შეიძლება და გაეცნო და რაც მთავარია, მოესმინა ბევრი საინტერესო ტრენდის შესახებ. საქართველოს ბანკისთვის ბოლო რამდენიმე წელია ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ფინტექ სფეროს განვითარებას ხელი შეუწყოთ, ხარს უჭერთ დიდი ხანია ესეთ ღონისძიებებს, განსაკუთრებით სტარტაპების და ტექნოლოგიების თემატიკაზე, რომელიც ფინტექს ეხება. გავაკეთეთ პროგრამა Fintech G, სადაც თავს უყრით ყველანაირ ინფორმაციას, რაც ამ სფეროში ხდება და ჩვენი მხრივ ვცდილობთ, რომ ვიპოვოთ ის კომპანიები, ვინც საქართველოში ქმნიან Fintech სტარტაპებს და მათთან თანამშრომლობის გზები გამოვნახოთ. ფორუმში მონაწილე მხარეების შეფასებით საქართველო ფინტეკ ტექნოლოგიების თვალსაზრისით საკმაოდ განვითარებულია და მას საშუალება აქვს რეგიონში ჰაბად ჩამოყალიბდეს. სტარტაპ გრაინდ თბილისისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რაც ჩატარდა დღეს, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც ვცდილობთ, რომ საქართველო რეგიონალური მასშტაბით რეგიონალური ჰაბი გახდეს სტარტაპ ეკოსისტემებში და ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯია იმისთვის, რომ საქართველომ თავისი სტარტაპ ეკოსისტემაში რაღაც თავისი როლი დაიმკვიდროს. 30 სპიკერი 20 მეტი ქვეყნიდან იყო წარმოდგენილი, რომელიც საერთაშორისო ტრენდებს, რაც რამე მემართულება არის საინტერესო. NFT, decentralized finance, ანუ დეცენტრალიზებული ფინანსები თუ ინკლუზიურობა თუ ჩართულობა თუ მდგრადი ფინანსები, აი ყველა მიმართულები წარმოადგენლები იყვნენ, რომელიც საუბრობდნენ ამ თემებზე, სად რა გამოწვევებია, საით ვითარდება, რა ტრენდებია მსოფლიოში და საინტერესო არის ქართული სტარტაპებისთვის, იმიტომ რომ როგორ ჩაერთონ, რა გადაწყვეტილებები მიიღონ ახლა, რომ მზად იყვნენ მომავლისთვის. გიფტის გლობალური ფორუმი 12 საათის განმავლობაში გრძელდებოდა და მას თვალყურს Zoom-ში რეგისტრირებული 500-მდე მომხმარებელი პირდაპირ ეთერში ადევნებდა.